უფალო. აქ რომ ყოფილიყავი, ჩემი ძმა არ მოკვდებოდა. თუმცა, ახლაც ვიცი, რასაც სთხოვ ღმერთს, ღმერთი მოგცემს. აღდგება შენი ძმა. მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. ვისაც მე ვწამვარ, რომც მოკვდეს, გაცოცხლდება. ყველა, ვინც ცოცხლობს ჩემში და სწამს ჩემი, უκუნისამდე არ მოკვდება. და ყოველი, ვინც ცოცხლობს და ვისაც ვწამვარ, არასოდეს მოკვდება. მოაშორეს ლოდი. იესომ თვალები აღაპყრო და თქვა: მამაო, გმადლობ, რომ მისმინე. მე ვიცი, რომ ყოველთვის მისმენ. ეს ხალხის გასაგონად ვთქვი, რათა ირწმუნონ, რომ შენ მომავლინე. ეს რომ თქვა, დიდი ხმით შესძახა: ლაზარე, გამოდი. გამოვიდა მიცვალებული. ხელფეხი სახვევებით ჰქონდა შეხვეული. სახე კი სუდარით დაბურული. უთხრა მათ იესომ: გახსენით, გაუშვით იაროს.